I was active in the gay community for 13 years. I was in it for 6 years, then struggled for 5 years before finding true freedom. It was 13 years. Განდევნე ლოცვით. ასე ქვია სტრიმინგ პლატფორმა Netflix-ის ახალ დოკუმენტურ ფილმს, რომელშიც სექსუალური ორიენტაციის შეცვლის თერაპიის მავნე პრაქტიკის შესახებაა მოთხრობილი. There is a way to do it. ამ სახის თერაპიას ამერიკის შეერთებულ შტატებში არაერთი რელიგიური ორგანიზაცია უჭერს მხარს. We were the leaders of the ex-gay movement. We believed that ისინი მოუწოდებენ ჰომოსექსუალ და ტრანსგენდერ ადამიანებს უარი თქვან საკუთარ იდენტობაზე. Parents are learning about a program called Exodus, which claims to convert gays. We were promoting an idealized version of life. Gay people could be saved. It is a documentary. ამ თემის შესახებ დოკუმენტური ფილმის გადაღება იმის შემდეგ გადავწყვიტე, რაც სექსუალური ორიენტაციის შეცვლის თერაპიისგან გამოწვეულ ტკივილსა და ტრავმას პირადად გადავაწყდი. ჩემმა ტრანსექსუალმა ბიძამ გაიარა ეს თერაპია. ამ გამოცდილებამ მას ძალიან უარყოფითი ფსიქოლოგიური დაღი დაასვა. And I got to know him when he was an adult. Became a figurehead for this movement. My role was to get the message out. Homosexuality was changeable. ამერიკის ფსიქიატრთა ასოციაციის განცხადებით, სექსუალური ორიენტაციის შეცვლის თერაპიამ შესაძლებელია ადამიანის ფსიქიკა მძიმედ დააზიანოს. I went to my first Exodus conference when I was 17 years old. I remember feeling like this is the path to be good. მიუხედავად ამისა, ეს პრაქტიკა ამერიკის არაერთ შტატში კვლავ ლეგალურია. I started having panic attacks, the same sex attractions, those never went away. ფილმის სექსუალური ორიენტაციის შეცვლის თერაპიის მხარდამჭერი ორგანიზაციების ყოფილი ლიდერების შესახება, რომლებიც ადრე აცხადებდნენ, რომ ამ თერაპიის საშუალებით მათ შეძლეს საკუთარი თავის შეცვლა, თუმცა ახლა ისინი აკრიტიკებენ ამ მოძრაობას. ფილმი ასევე მოგვითხრობს იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც ამ თერაპიის მსხვერპლნი გახდნენ. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკაში დაახლოებით 700,000 ადამიანმა გაიარა ეს პროცესი. ეს პრაქტიკა მთელ მსოფლიოშია გავრცელებული. იმედი გვაქვს, რომ ამ ფილმით ხალხი უფრო მეტს გაიგებს ამ კითხვის შესახებ. There are new people taking up the torch. I live transgender and I left everything follow the Lord. დოკუმენტური ფილმის ნახვა სტრიმინგ პლატფორმა Netflix-ზე უკვე შესაძლებელია. By not embracing who God created us to be. Lord, we